ყველაზე მთავარი საჭიროება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილების მშობლებისათვის არის ის, რომ თავიანთი შვილი მიიღონ ისეთი, როგორიც არის. ძლიერი მშობელი სწორედ ხედავს თავის შვილის მდგომარეობას, ხედავს ზუსტად იმ საჭიროებას, რაც სჭირდება თავის შვილს, მიზანმიმართულად მოქმედებს თავისი შვილის აღზრდაში. მშობელს უნდა ქონდეთ ინფორმაცია, რაც შეიძლება მეტი. მათი შვილების შესახებ, იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობები აქვთ ბავშვებს, იმის შესახებ, თუ რა რესურსი არსებობს ზოგადად ქვეყანაში. ბევრი მშობელი არიცის, რომ მათ შვილს უნდა ჰქონდეს სახელმწიფო დახმარება, არ აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატუსი. არიციან ასევე, რომ თელავში არის ასეთი ორგანიზაცია, მშობელთა კავშირი, სადაც შეუძლიათ ინფორმაცია მიიღონ, ტრენინგები გაიარონ, გაძლიერდნენ და თავიანთ შვილებს შეუქმნან ის პირობები, რომ გამოიყვანონ გარეთ. ჩემი პრიორიტეტი ის არის, რომ დიახ, მშობელმა გარეთ უნდა გამოიყვანოს ბავშვი, ყველამ უნდა ნახოს ის ბავშვი. ამოუდგნენ მას გვერდით და მათაც ისევე შეუწყონ ხელი, არ გააკეთონ განსხვავება შვილებს შორის, ისიც ისევე ტიპიური განვითარების ადამიანად ჩათვალონ, როგორც სხვა თავისი შვილები და ყოველთვის გავლენ შედეგზე. ყოველთვის ექნებათ წარმატება მათ შვილებს და ყოველთვის იქნებიან საზოგადოებაში თვალსაჩინო ადამიანები. მე ვარ ანელი კიგაური, ორგანიზაცია ლამპარის ერთ-ერთი ფუძემდებელი. ყავს შვილი ალუდა, რომელსაც აქვს მარჯვენა მხრივი ჰემიპარეზი. მე ვარ ნინო მაისურაძე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის გოგონას დედა. Და ვარ არასამთავრობო ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობელთა კავშირის ამ ეტაპზე თავმჯდომარე. მე ვარ ნათულა ოთარაშვილი, ყავს შვილი შეზღუდული შესაძლებლობის, რომელიც არის ორივე თვალი უკეთლად უსინათლო. 4 წლის ასაკიდან ასეთ მდგომარეობაშია და იქიდან მოყოლებული ვიბწოდი 2008 წლამდე მარტო. არც მშობლებს ვიცნობდი, არავის არ ვიცნობდი ასეთ მდგომარეობაში, რომ რაღაც აზრ გამეზიარებინა, ვიღაცისგან რაღაცა მესწავლა და ყველაფერს ჩემი ინტუიციით ვაკეთებდი. შემდეგ გადავწყვიტეთ რამოდენიმე მშობელმა, რომ ჩვენ თვითონ დაგვიარსებინა ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვების მშობელთა გაერთიანება, რომელსაც სახელად ლამპარი დავარქვით. ჩვენი ორგანიზაცია შეიქმნა 2008 წელს. ორგანიზაციის შექმნაში დაგვიდგა მხარში სიდას წარმომადგენელი ქალბატონი ნინო პაატაშვილი, რომელმაც გაგვატარა ტრენინგები ინკლუზიური კუთხით და იქიდან მოხდა შერჩევა რამდენიმე მშობლის, რომლებიც გავხდით ამ ორგანიზაციის დამფუძნებლები. ნებისმიერი საქმიანობა, რასაც ვახორციელებთ, ეფუძნება საჭიროებათა კვლევას. და სწორედ ასე მოხდა 2008 წელს, როდესაც დაიწყეთ ბავშვზე ზრუნვის სერვისების განვითარება და განვახორციელეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების საჭიროებათა კვლევა. და ამ საჭიროებათა კვლევამ გვაჩვენა აუცილებლობა მშობელთა გაერთიანების დაფუძნების, რადგან არსებობს ჩვენთანაც საქართველოში და საზოგადოებრივ გამოცდილება, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის ინტერესების ადვოკატირებას ყველაზე უკეთესად ახორციელებს ინფორმირებული და აქტიური მშობელი. 2008 წლიდან მოყოლებული ჩვენ ბევრი სასიკეთო საქმე გავუკეთეთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა მშობლებს. მათი გაძლიერებიდან მოყოლებული. ჩვენი პირველი ნაბიჯი იყო სწორედ ის ტრენინგები და თბილისიდან მოწვეული სტუმრები, სადაც მოვიწვიეთ კიდე სხვა მშობლები. 115-მა ადამიანმა გაიარა ტრენინგები, აქ იყვნენ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლები, იყვნენ ჟურნალისტები, იყვნენ პედაგოგები, სკოლის პედაგოგები, იყვნენ საბავშვო ბაღის აღმზრდელები. მაშემდეგ თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, არაერთი პატარა პროექტი განვიხორციელებია. ყოველწლიურად ძლიერდება ეს ორგანიზაცია, რაც მე ძალიან მახარებს, განსაკუთრებით ბოლო წლებში გააქტიურდნენ და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბავშვთან წარმატებას ვერ მივახცევთ, თუ არ იქნა პარტნიორი, მშობელი. სპეციალისტი მხოლოდ ვერას გახდება, თუ არ იქნა მშობელი პარტნიორი. და ვფიქრობ, რომ ეს ორგანიზაცია ამ მიმართულებით
ბევრი მშობლისთვის იქნება მაგალითის მიმცემი და ძალიან ბევრ მშობელს ფიქრობ რომ გააძლიერებს და საერთოდ ბევრს შესძლებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა ინტერესების დაცვისთვის. ჩვენ ვიყავით პირველი ორგანიზაცია, რომელმაც გადადგა თელავის რაიონში ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯები. გავააქტიურეთ ჯანდაცვის სერვისები, 8 ლარიანი სუბსიდია თითოეული შეშემო პირისათვის დააწესა გამგეობამ, მიუხედავად ასაკისა, ჰქონდა პროექტი 2013 წელს დავწერეთ და იმუშავა ამ პროექტმა მშობელთა საკვირაო სკოლა. დავდიოდით უშუალოდ მშობლებთან, ვისაუბრებოდით, ვიგებდით მათ პრობლემებს. კარდაკარის პრინციპით გავაკეთეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მაშინ რაღაცა პრობლემები შეიქმნა. თითოეულ ოჯახში შევდიოდით, ვიგებდით მათ პრობლემებს, ვეხმარებოდით ყველანაირად, რაც ჩვენს ძალღონეს არ აღემატებოდა. ის იყო ძალიან დიდი შვება ფსიქოლოგიური, რადგან ჩვენ ერთმანეთს იმდენი საინტერესო ინფორმაცია გაუზიარეთ მშობლებმა, ერთმანეთის ფსიქოლოგები ვიყავით. რაღაცა შეცხოვრებაში შუქი შემოდის, რაღაც ნათელი იმედი გეძლევა, ცხოვრება არის და ცხოვრება გიხარია იმ შენ შვილთან ერთად, იმ შენ შვილს და სხვის შვილებსაც რაღაცას კარს უკეთებ, აიმედებ, ანუგეშებ და იმედსაძლევ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მაგ ჯორჯიას მიერ გამოცხადებული იყო კონკურსი. კონკურსში მივიღე მონაწილეობა, გავიარე 150 საათიანი ტრენინგ კურსი. ეს იყო თვითმართველობასთან დაკავშირებით, ეს იყო დონორების მოძიებასთან დაკავშირებით, სოციალური კუთხით მივიღე განათლება. მომავალში ვგეგმავთ და ვთანამშრომლობთ მუნიციპალიტეტთან. გვინდა შევქმნათ სერვისები, ისეთი სერვისები ადგილობრივ თვითმართველობაში, რაც სახელმწიფოსგან არ ფინანსდება. ჩვენი შვილებისთვის პირველ რიგში ჩვენ თუ არ ვიქნებით, ისინი მართლა დაიკარგებიან და ამიტომ საჭირო არის მათი თანადგომა, გაძლიერება, სწავლა, ცოდნა და საზოგადოებაში ინტეგრაცია.